მომი ვიდა იდეაში რომ შეიძლება და მათვის დამემზადებინას არის ერთგვარი მესიჯი რომ ჩვენ არასოდეს არ შევეგუებით რუსეთის მიერ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის მიტაცებას, ოკუპირებას, რომ ჩვენ გვახსოვს ის თარიღები, როცა მოხდა აი აგერ დატანილია თარიღები, როცა მოხდა საქართველოს რამდენჯერაც მოახდინა რუსეთმა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. ჩვენი მოქალაქეები არასოდეს შეეგუებიან რუსეთის აგრესიულ ქმედებებს ჩვენი სახელმწიფოს მიმართ. სამწუხაროდ დღეს რუსეთი იყენებს პროპაგანდისტულ მანქანასაც იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მიაწოდოს ცრუ ინფორმაცია და ჩვენ საზოგადოებაშიც აღმოჩნდნენ ადამიანები, რომელთაც აქვთ ნოსტალგია საბჭოეთის მიმართ და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ეს ადამიანები ცდილობენ ახალგაზრდებს და მოზარდებსაც ჩაუნერგონ მსგავსი რამ, გააყალბონ ისტორია და მიაწოდონ არა ისე, როგორც იყოს რეალურად, არამედ შელამაზებულად და რაღაც უხატავენ, რაღაც ისე ცურაც თითქოს 64-ში ვცხოვრობდით საბჭოეთის პერიოდში. ჩვენ რუსეთის ამ აგრესიას ვგრძნობთ მუდმივად, იმიტომ რომ დღემდე ჩვენი ტერიტორიებიდან ხდება ქართველი მოსახლეობის გადაცება. ის რაც ხდება ატოცის ცოცხალი ოკუპაცია, ცოცავი ოკუპაცია, ეს არის რაღაცა ჩემთვის გაუგებარი და მძიმე თემა. უბრალოდ მართლა მიჭირს აღქმა იმისა, თუ რატო ვერ ვახერხებთ ჩვენ როგორც ქვეყანა ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოების გარანტიის შექმნას და დაცვას. მე მესმის ყველა გარე ფაქტორი, მაგრამ მაინც ჯიუტად მჯერა, რომ სახელმწიფომ უფრო მეტი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მეტი, ესე ვთქვათ, დაცულობის შეგრძნება ქონდეს მის მოსახლეობას მისივე ტერიტორიაზე და მისივე სახლში. და ამიტომ გონია, რომ ეს მესიჯი არ შეგუ ოკუპაციას ძალიან აქტუალურია და ეს იქნება აქტუალური მანამ, სანამ ჩვენ უსაფრთხოდ მშვიდად არ უგრძნობთ ჩვენ საკუთარ სახლებში თავს. ხელით გაკეთებას უფრო მეტი დრო სჭირდება ფიზიკურადაც.